აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიებიდან დროებით დევნილებს, რომლებიც თელავის მუნიციპალიტეტში ცხოვრობენ, მრავალპროფილური სკრინინგული გამოკვლევები ჩაუტარდათ. პროცესს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე მხარის რწმუნებულთან ერთად დაესწრო სამედიცინო აქცია თელავში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრომ განახორციელა. ჩვენ გავზარდეთ პროგრამების დაფინანსება. დღევანდელი დღეც ამის ნათელი მაგალითია. ჩვენ ვიმყოფებით კახეთში, სადაც გავაცანით ჩვენს დროებით დევნილ მოსახლეობას ჩვენი პროგრამების შესახებ და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დაუდგეთ მათ გვერდით. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს ადგილობრივ ხელისუფლებას მადლობა მინდა გადაუხადო გვერდში დგომისთვის. კოორდინირებულ რეჟიმში ვმუშაობთ, რათა ადგილზე გავიცნოთ იძულებით გადაადგილებული მოსახლეობის გამოწვევებს და საჭიროებებს. აფხაზეთის მთავრობის მხრიდან სისტემატიურ რეჟიმში ტარდება იძულებით გადაადგილებულ პირების სამედიცინო დიაგნოსტიკა და დახმარება. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ იქიდან გამომდინარე, რომ მრავალჩვენიანი დედა, ბავშვებსაც როგორც გამოკვლევები უტარდებათ, ასევე მედიკამენტები გადაეცემათ უფასოდ და მადლობა ამისთვის აფხაზეთის მთავრობას.